შენთვის ძვირფასო ყველაფერს გავაკეთებ. კი, ვიცი რომ ნამდვილად ასეა. კი, ასეა. თეო როუზი, ჩემი საყვარელი არქიტექტორი. დაოჯახებული ცხოვრება როგორია? ბავშვები კარგად არიან. სანაპიროზე ჩავალთ. კარგით, ოღონდ არ დაიხრჩოთ. აივი ძალიან წარმატებულია. ნიუ-იორკ მეგაზინისთვის ფოტოსესია გინდათ? შეშვლად? არა მგონია. კარგი იყოს. და შენ ისევ წარუმატებელი ხარ. სამსახურიდან გამოაგდეს. გამოგაგდეს? წაიდ აქედან. ყველაფერი კარგად არის. როგორ ჩაიარა დღემ? მეზობლის ძაღლმა სარეცხში მოისქმა, ბავშვებს ისევ ტილები ყავთ და თვალი ატრაგებს. ერთი შამპანურიც თუ შეიძლება. მხარდაჭერა თუ გჭირდება ან რამეზე თავის ჩამოდება? რა? ვღადაობ. საერთოდ არ ვღადაობ. ყველას გონია რომ ერთმანეთი გვეზიზღება? უნდა ვაღიარო, ხანდახან მართლა ეგრეა. აი, მოდი პერიოდული დავარქვათ. ცოტა ტარხუნა აქვს, რაც გარკვეულ სიმწარეს მატებს. უყვარს ყველაფერში საკუთარი თავის წარმოჩენა. ძალიან მომწონს ეს თქვენი შინაურული ხუმრობები. ხანდახან აივი რომ ბრაზობს, ვერც კი ხვდები. ჩვენი სექსის დროს მეც ვერაფერს ხვდები. ყველაფერი დამთავრდა. მაგას მე გადავწყვეტ. მარტო სახლი მინდა. ჩემი აშენებულია. ვერ ეხირსები. ყველაფერი მიგვაქვს. ბევრს თუ ილაპარაკებს, სახესაც გავიყოლებთ. არა ბრუნო? ვაუ! ერთი უტრაკობად ხო არ იხარ? სულ უფრო და უფრო მაღიზიანებ. გაეთრიე! ეს მეჭეჭი სულ მაწუხებდა. ო ღმერთო. აი ინებეთ. შენ? ეს შენ? შეგეცი! მგონი სიტუაცია უმართავი ხდება. ასე ფიქრობ? არ მგონია ამ პრობლემების მოგვარების უნარი გქონდეთ. ისე, მაგის თქმის უფლება გაქვთ? რა ვიცი აბა? ცოტა არაპროფესიონალურია. ო, დაუდევრობას დავარქმევდი. ჰა, იმედია ეს ფასზეც აისახება..